შინაგა საქმეთა ყოფილი მინისტრი და ყოფილი პრემიერი ვანო მერაბიშვილი აქტიურ პოლიტიკაში ჩართვას გეგმავს. ჟურნალისტების კითხვაზე აპირებს, თუ არა ის პოლიტიკაში დაბრუნებას მერაბიშვილი ამბობს, რომ ამის გაკეთება აუცილებელია, ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. ეს არის აუცილებელი იმისათვის, რომ ქვეყანაში დაიწყოს განვითარება. ქვეყანა წავიდეს წინ. ჩვენი ხალხის კეთილდღეობა გაიზარდოს. გაქრის უიმედობა, ახალგაზრდობას მიესწრეს პერსპექტივა, ადამიანებს დასაქმება და ღირსეული ხელფასი, მოხუცებს კი ღირსეული პენსია. 7 წლიანი პატიმრობის შემდეგ ვანო მერაბიშვილმა ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხე დღეს დილით დატოვა. მერაბიშვილი 2013 წლის მაისში დააკავეს. მას სასჯელი რამდენიმე საქმეზე მოიხადა, მათ შორის 26 მაისის აქციის დარბევის, სანდრო გირგულიანის საქმეზე მტკიცებულებების დამალვის, ვალერი გელაშვილის მიმართ ფიზიკური ანგარიშწორების, კვარიათის აგარაკისა და ამომრჩევლის მოსყიდვის საქმეზე. ამჟამად სასამართლოში მერაბიშვილის წინააღმდეგ 7 ნოემბრის აქციის დარბევისა და ტელეიმედში შეჭრის საქმის განხილვა მიმდინარეობს. მერაბიშვილს უფლებამოსილების გადამეტებას ედავებიან.